Мацри бейте! Ори каци, ако са в твоя бачки! Рече! Рече! სწავლების მიზანი არის განვლილი მასალის, პრაქტიკული და თეორიული მასალის შემაჯამებელი სწავლების ჩატარება ტაქტიკურ გარემოში, მაქსიმალურად იქნას შექმნილი რეალისტური პირობები იმისათვის, რომ გამოვლინდეს გამოსასწორებელი და შესანარჩუნებელი საკითხები 53 ბატალიონისათვის. აღნიშნულ სწავლებაში გამოყოფილი იქნება შემდეგი ჯგუფები, ეს არის შეფასების ჯგუფი, ეს არის ასე ვთქვათ, მაკონტროლებელი ჯგუფი და აგრეთვე არისიან დამკვირვებლები ასეულებთან. აღნიშნული სწავლების შემდეგ მოხდება მოქმედებათა შემდგომი მიმოხილვის ჩატარება და ყველა იმ გამოსასწორებელი და შესანარჩუნებელი საკითხების წარდგენა ბატალიონისათვის, რომელიც გასათვალისწინებელი იქნება შიდა მომზადებისათვის სამომავლოდ. ეს კვირა არის, როგორც უკვე აღნიშნეს, შემაჯამებელი ფაზა ბატალიონისთვის. ბატალიონში გამოცხადდა საბრძოლო მზადყოფნა და მოხდა ბატალიონის დისლოცირება საბრძოლო თავმოყრის რაიონში. სხვადასხვა დავალებების შესრულება მოგვიწევს ამ კვირაში, როგორც თავდასხმითი, ასევე თავდაცვითი ოპერაციების. მოკლედ რომ ვთქვათ, ეს არის ფაქტური შემაჯამებელი სწავლება, სადაც ბატალიონს მოუწევს ოპერირება ამ სწავლების ფარგლებში იმ რეალობასთან ახლოს, რა დავალებების შესრულებაც მოგვიწევს ჩვენ რეალურ სიტუაციაში. ჩვენთვის დიდი პატივია ვიმყოფებოდეთ საქართველოში ჩვენს პარტნიორებთან. საბრძოლო მომზადების ცენტრში 53 სამე ბატალიონს ვამზადებთ. დანაყოფი თავდაცვისა და მზადყოფნის პროგრამის წვრთნების პირველ ეტაპს ასრულებს. მომავალი 5 დღის განმავლობაში ბატალიონი საველე სწავლებებს ჩაატარებს, სადაც თავდაცვითი და შეტევითი ოპერაციების ელემენტები დაიხვეწება. ასევე უპასუხებთ მოწინააღმდეგის ინჯექტებს. მთლიანობაში სწავლება ნაყოფიერია, რადგან 53 ბატალიონმა საკუთარი თავი ბრწყინვალედ წარმოაჩინა.